არსებობს საიდუმლო, რომელიც არ გაიხსნას. არ არსებობს დაფარული, რომელიც არ გაცხადდეს. გადაცემა X-კოდი რადიო იმედის ეთერში. მიშა მიმინოშვილთან ერთად. საღამოში ბიბისა ქალბატონებო და ბატონებო პირველში აკონდა ქალბატონებო რამეთუ ამარტია გამოსარგებლო შემთხვევით და ყველა ქალბატონს უცხო ქალთა საერთაშორისო დღეს მე რადგანაც ყველაფერი სოციალისტურ ინტერნაციონალის კლუბში კოპენჰაგენში დაადგინეს და დაწესდა მე რა ქალებს ნამდვილად ეკუთვნით ერთი გამარჯვებული დღე მას მე მართლაც ყოველგვარეხობების გარეშე ჩემთვის ეს რაღაცა ისეთი სასიამოვნო დღეა და მსარგებლო მართლაც შემთხვევით და ყველას გილოცავთ რამაც და ნუ მინდა თქვა რომ ნამდვილად ჩვენ გადაცემა მიმდინარე ხება საიდუმლოს და ქალზე დიდი საიდუმლო ვფიქრობ ერთი საიდუმლო ისე როგორც სხვა რაღაც კითხვის ნიშანი რომელიც მეუბნებიათ რაღაცნაირად ვერ მიუდგები ვერ გაიგებ საიდან მოდის რაღაც აზრი საიდან მიდის ყოველ შემთხვევაში ძალიან საინტერესო სასიამოვნო ასახნელი განტოლება რომის ახსნა ჩვენ ყოველთვის მამაკაცები უნდა ეცოდოთ. ნუ რა თქმა უნდა ქალბატონები ყოველთვის ცდილობდნენ მის მტკიცებას ეკეთესები არიან რიბებდნენ არ ყოველთვის აკეთებდნენ და ცდილობდნენ გაეკეთებინან ის რაც მამაკაცები აკეთებენ სხვადასხვის ამ თემაზე დღეანდელ გადასემას ცოტა მალიანები და თუ რა თემას შეეხება რა თქმა უნდა გამარტის და ქალბატონების და საიდუმლო ყველათა მიქსი იქნება ყველაფრისა და ნუ თქვენ წარმოიდგინეთ აი თუნდაც დუელები რომელიც ძალიან შეიძლება იყოს მე 15-ე ან 16-ე მეშვიდე და 18-ე საუკუნეებში მაშურის მე ფარიკაობა დუელები და ძალიან საკმაო პრობლემას უქმნიდა საფრანგეთისა და რუსეთის მონარქებს სხვადასხვა არ მხოლოდ კაცების დუელების პრობლემა არამედ ქალების ესეთი პაიქობა რომლებიც სხვადასხვა სიტყვასაც არ ფათიანობენ ერთმანეთს და ქალი და კაცებსაც თავს არიდებენ ამ ფარიკაობაში და ანუ პისტოლების როლში თუმცა ნუ მოდით ალბათ უპირიანი იქნებოდა რომ დღევანდელ დღევანდელ გადაცემას ჩვენ ვისაუბროთ დადრეფის კესის ერთ-ერთ ყველაზე იდუმალ მანდილოსანზე ისტორიაში ჩვენ რამდენიმე კანდიდატი შევარჩიეთ ჩვენ დღევანდელ X-კოდისთვის აი ფული შეიცვალა როგორც ყოველ სიმაზეზე ჩვენ გადავდივართ თემაზე მეგორი კასტინგიც კი ჩაუტარეთ X-კოში მოგესალმებით X-კოში მეკაც მკაცრი კრიტერიუმი არსებობს ის რა თქმა უნდა კარგად არის ცნობილი და ის ადამიანები ამის ქალბატონები ვისი საიდუმლოს თქვენს მეტაკლებად იცის ისინი ჩვენ კასტინგში არ მოხდა ხუთი რეალური კანდიდატურა იყო და ბოლოს შეაჩერეთ მეტაკლებად თქვენთვის ცნობილი მანდილოსანი რომელიც თავისი იდუმალებითა და ქმედებით გადაჭერდა ყველა შეიძლება ითქვას ამ ფენის ქალბატონის თავისი საფეთ ტოლიადავდა მამაკაცებს არაფერში და ფაქტობრივად მთელი მსოფლიო შოკში ჩააგდო და გაბედა რომის პაპის ტახტზე ასევება და სამწუხაროდ მართავდა დაახლოებით 2 წლის 3 თვისა და 4 დღის განმავლობაში ნუ ვატიკანის ისტორია ზოგადად ძალიან სავსეა საიდუმლოები თუმცა თუნდაც აი ბენედიქტ XIX-ის გადადგომაც რომ სულდაროთა დროს თქვენი სიგნალი დატოვეს პოსტი ამანაც უამრავი ასეთი გამოიწვია სხვადასხვა ვერსია სასახელებო მაგრამ გადადგომის რეალურს არა რეალურს რომელიც ამასაც არ შეეხება თამამი უბრალოდ მის თქმამდე რომ ზოგადად ვატიკანი თავისი ამ განკერძოებით და იდუმალობით და მოდმული სტრაფეთ მისკენ რაღაცა ზომიერად მიაწოდა ცნობები ის რაც ხდება მის შიგნით ბუნებრივია იწვის ძალიან დიდ ინტერესს თუმცა ბიბლიოთეკა რადგის სადაც დღემდე ძალიან საიდუმლოებით მოცული პერგამენტები ინახება და საკრავული საიდუმლო მათი ძალიან შესაძლებელია კიდევ წლები არ ნახოს დოკუმენტება ზიშუკი და ალბათ კაცობრიობა ზადა არის სამწუხაროდ მისაღები ამიტომაც არის ის გადამალული ადამიანებისგან არ არის გამოიცხული რომ იგი ვატიკანის ზოგიერთი მაღაჩინოსანი 9 იდუნალ კავშირის საგმოს წევრი იყოს რა თქმა უნდა ჩემი ვერსია სხვაა იმიტომ რომ ჩვენ გვქონდა 9 იდუნალ საგმოს კავშირზე საუბარი ნახევრად ლეგენდარული და ნახევრად რეალური საგმო რომელიც როგორც გითხარით იცავენ კაცობრიობას ადამიანებს ადამიანებისგან ან აღმოჩენების გამოს ყოველი პროგრესი ტექნიკური პროგრესი არ წარმოთქვის კაცობრიობის წინააღმდეგ ნუ ეს საკეთებია და დღეს რაც შეეხება დღევანდელ თემას დღემდე არ ცხრება ნამდვილად მწვავე პოლემიკა დისკუსია უნებათ ახლა შეიძლება ითქვას რომის პაპის ტახტზე ქალის აღზევებასთან დაკავშირებით
ერთი მიჩნევა რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ ლეგენდამ სხვები კი დაჟინებთან თვისებენ 855 წლიდან 857 წლის ჩათვლით რომის პაპის სწორედ ქალბატონი იყო თავის რომის კათოლიკური ეკლესია კატეგორიულად უარყოფს პაპის ამიანა მერვის ყოველგვარი არსებობის ფაქტს და კათოლიციზმის მტრების ერთად ხატვა გამოხდომადად კი მიიჩნევა და ამაში არის გარკვეული სიმართლე რადგან 15 საუკუნემდე მოყოლებული რაიმა პროტესტანტმა მწერალმა ეს თემა გამოიყენა სწორედ პაპიზმთან და კლერიკალიზმთან ბრძოლის საშუალებად და ფაქტობრივად ეს იყო მათთვის საუკეთესო იარაღი ეს თემა მათ სხვაგვარად ინტერპრეტაციით წარმოადგინეს რომ აი რამდენად გახსნილია მათი სულიერი მდგომარეობა რომ აი ქალის კი აღზევდა რომის პაპის ტახტზე და სწორედ მწერალი კალვინისტი იყო სხვადასხვა დევით ბრონდელი პირველი ვინც შეეცადა ვატიკანის ამ სკანდალურ ისტორიის ამ კუთხიდან წარმოჩენას თუმცა არსებობს ასევე უძველესი ჟანფანწერლების ცნობები რომელთა შესწავლის შედეგად შეიძლება ვივარაუდოთ რომ პაპლე მეოთხეს შემდეგ და ბენედიქტ მესამეს შორის ვატიკანის ტახტს მართლაც მართავდა ქალბატონი საკრავად იოანე მერვე ანუ იოანე მერვე ჩვენ ბუნებრივია კონფესია შორის პოლემიკაში ჩართვას არ ვაპირებთ და მითუმეტე დებატებს რელიგიური წამსის შესახებ უბრალოდ ვფიქრობ რომ თემა რომელიც დღეს თქვენ თუ შეორჩიეთ სავსებია სადადება პირველში ჩვენს გადაცემის კრედოს ანუ უცნობი და ოფიციალური წყაროსაგან განსხვავებული ისტორიული საიდუმლოს წარმოჩენას და რა თქმა უნდა დღევანდელ დღეს რადგან ექს კოდის მთავარი მოქმედი მირი დღეს არის არა მამაკაცი არამედ ქალბატონი რომელიც სავარაუდოდ პონტიფიკის მოვალეობასაც ითავსებდა მოკიდო ერთხელ გეტყვით რომ დავა ამ ნახევრად ისტორიულ ნახევრად ლეგენდარულ ნახევრად მითოლოგიურ პერსონაჟთან დაკავშირებით დღესაც აცხრება ჩვენ დღეს შევესწრებით ყველა არსებული არგუმენტების განხილვას ოფიციალური და არაოფიციალურისასაც ანუ განხილვას მოგვითხრით არ მეცნიერებს ბოლოდ მაგრამ ადამიანები ჩვენთვის საინტერესო ენით აღწერეთ მოგიტყვეთ ხოლმე რომ გადაცემის მზადებისას მე ისე როგორც თქვენ ფაქტობრივად ეს გადაცემა თავისთავად თვითონ ამზადებ და ზუსტად ისეთივე ინტერესით ვეკვები მასალას რომელიც თქვენთვის უნდა მომზადდეს როგორც თქვენ დაუშვოთებით ამ გადაცემას და დიდი მადლობა უნდა გითხრათ ყველას ვინც ამ გადაცემას უსმენს რეკავს ფეისბუქში გვეხმიანება და გამოთქვას რაც თქვენ და თავის მასალებს დაუბრუნდით ის პაპეს იონას ძალიან ბევრი მაგალითების მოყვანა შეიძლება მეცნიერთა უმრავლესობა ეთანხმება ოფიციალური ვატიკანის მოსაზრებას რომ ეს მხოლოდ ლამაზი ლეგენდა და სხვა შორის ის იმ პერიოდის საუბარია 19 საუკუნეების შუა საუკუნეებია ხო გაქანებული და რა თქმა უნდა სოციალურ-პოლიტიკური ვითარება სრულებით არეული ვითარება სრულებით საკმარისი იყო იმისთვის რომ მსგავსი ლეგენდა მოეჩინოთ როგორც რეალური ფაქტი თუმცა როგორც გითხარით არსებობს არაერთი მტკიცებულება რომელიც საწინააღმდეგო აზრსაც აძლევს არსებობის უფლებას ეს სხვა შორის ამ თემაზე არაერთი წიგნია დაწერილი განსაკუთრებით ცნობილია ერთ-ერთი რომანი რომელიც მე-16 საუკუნეში დაწერილი რა თქმა უნდა პროტესტანტია ამ რომანის ავტორი მაგრამ იქ არ არის მხოლოდ რაღაცა კათოლიციზმის წინააღმდეგო გამოყენებული ეს თემა არამედ იქ ფაქტობრივად ხუტბა არის შესმული ან ქალბატონისა რომელიც დაალამაზ ისტორია ნამდვილად ანუ ისტორიული თქვენ ამას მოისმენთ და ფიქრობ დღეს ნამდვილად ხდება და ჩვენ გადაცემასაც და ერთ-ერთი ისეთი გადაცემა იქნება სადაც არ არის ესე საშინელებებზე საუბარი არამედ გარკვეული ისტორიული ჩვენ შუა საუკუნეების გოსვენესაც შევიბზნოთ იმიტომ რომ ჩვენ დღეს თქვენ ამ მუსიკალურ ამ გადაცემის მუსიკალური ფონისთვის კულა შაკერი შევარჩიეთ ისეთი კომპოზიციები რომელიც რაღაცა ფაქტობრივად გვაძლევს ინტონაციას შუა საუკუნეების მელოდიკას გვაძლევს და ნუ ის თქმა უნდა რომ ძალიან ბევრი რამ არის დაწერილი ამ თემაზე ამბობენ სხვა შორის იმასაც რომ ალექსანდრე პუშკინიც აპირებდა ამ თემაზე დრამის დაწერას ფრანგულ ენაზე უბრალოდ არ დასწავლა აი კულა შაკერი გმირმა თავის როგორც გითხრა ინტონაციით შემოვიდა და ფილმიც არის გადაღებული დონა ვულფკროსის რომანი იყო დაწერილი საკმაოდ პოპულარული მომართველი არა მაგის საკითხული პაპა იოანე კირქვა და აი ამის ეკრანიზაცია მოხერხდა 2009 წელს ფილმ იოანე ქალი პაპის ტახტზე
რომაც მრავალი ნაბეთ ახელია გამოიწვია კინოკრიტიკოსებს შორის, ბევრს არ მოწონდათ იოჰანა ვოკალიკის მთავარი როლის შემსრულებლის თამაში, ბევრს მოწონდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არ არის მთავარი. შედის მთავარი სერია ჩვენ ამ ხარბატონზე ვლაპარაკობთ, ამ ხარბატონის პირგული რეალურ თუ არარეალურ ფაქტებსაც მივიხილავთ და მოდით ახლა ნამდვილად შევისმინოთ, იმიტომ რომ წინ ნამდვილად ბევრი საინტერესო დრომა და ბრეიდი საინტერესო დროის დაკარგვები წეთქენ ამ ისტორიის მოსასმელი. შევისმინოთ მომავალ აი თან მოვისმინოთ ეს მადლასასიანო კომპოზიცია, რომელსაც და ფეშეთი შემი შემდეგ საინფორმაციო გამოშვება შემდეგ კი დაიბრუნოთ ამ თემის პირდაპირში. Movargot X-Kodi, dashifruli X-failebis gasakhsnelat. X-Kodi, Misha Miminushultan ertad. საღამოშიდები საკიდა ერთხელ გამოდენებული ბატონობის კოდი გამძევს რადიომში პირდაპირ მუშაობას, მე კიდევ ერთხელ საგულო შემთხვევით და პირდაპირ ერთხელ მესვამი ყველა გამოდენს რადიოსა არიან მარც და შეიძლება თქვენ ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა ნასნათ ეს საბაგებო დღეს ეს საბაგებო მაგრამ ამოდროულად ატოვებს ჩვენი გადაცემის მთავარ თემის კურს არ გადაუხვევს და პაპისა იონა პაპასელი ამაზე გვაქვს ჩვენ დღეს საუბარი. მე მოგესმით, რომ ამ თავა ამ ფაქტის რეალობასა და არარეალობის შესახებ დღესაც გრძელდება, ძალიან ბევრი ფილმია გადაღებული. ისიც მოგესმით, რომ ბევრი ფილმია, როგორც ბევრი წიგნი დაწერილი და ფილმიც არის გადაღებული, სხვადასხვაის საფრანგეთში ამ ხარბატონის ფაქტებიც არის შექმნილი, რადგან მათ მიაჩნიათ, რომ ის არ მხოლოდ პაპი იყო, არამედ რაღაც გარკვეული წიგნების ავტორი. წიგნების ავტორი, რაღაც წინასწარმეტყველი წიგნების ავტორი თითქოს და ეს წიგნები საფრანგეთის რომელიღაც ქალაქში ნახება, რა თქმა უნდა, ეს ძალიან არ გავს სინათლეს, თუმცა მათ ამ ხარბატონის ფანკლუბი ნამდვილად არსებობს და თითქოს აი ნახევრად წინასწარმეტყველი წიგნებში აღწერილია მომავალი ჩვენი, რომელიც მომავალი როგორ მეათე საუკუნეში დაწერილი იყო, იქნება ავტომობილები, იქნება მობილერები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ძალიან დასაჯერებელი ფაქტია. ისის ფაქტია, რომ ტაროს ეგრეთ წოდებულ ბანკოებზე გამოსახულია სწორედ პაპი იოანე, თუმცა ეს არ არის ჩვენი თემა, ზოგადად მეკითხარით იმისთვის, რომ საკმაოდ პოპულარულია ეს ფიგურა ისტორიული თუ ნახევრად ისტორიული, ამას ჩვენ რა თქმა უნდა დავადგენ, თუმცა ფაქტების და იმ მასალების და იმ გარკვეული ისტორიის საფუძველზე თქვენ შეგიძლიათ თქვა დასკვნად თავად გამოიტანოთ დასკვნა. მოდი დავიწყოთ ყველაფერი თავიდან, ვინარის ეს ფიგურა, საიდან მოვიდა და ზოგადად ის რასაც ჩვენ ახლა მოყვებით ეფუძნება, როგორც გითხარით, იმ შუა საუკუნეების შემთხვევთა ცნობებს, რომელიც ახლა ხან მოაკვლის მკვლევარებმა და აი ამ ხელნაწერების თანახმად ირკვევა, რომ 892 წელს გერმანულ ქალაქ ინგელ ჰაიმში დაიბადა გოგონა აგნესა. ის გახლავთ ამავე წყაროს თანახმად მისი მამა იყო ბერი მქადაგებელი, რომელიც საქსონის მოქცევით იყო დაკავებული, ანუ საქსონების მოქცევა იყო მისი მიზანი, მაგრამ მეორე წელს საქსონის ჩამოსვლის შემდეგ მან გაიცნო მამაზი საქსონელი მწყემსი გოგონა იუტა და მათი სასიყვარულო ნაყოფი სწორედ ეს აგნესა გახდა და სხვადასხვის აგნესა გაჩენას შეეწირა აი ამ დედამისი შობიერობას გადაყვა და მაგ აი მინდა დედას ხაზი გავუსვა ის მკვლევარები, რომლებიც რომელსაც ეჭვიში აქვთ ამ ფაქტის რეალობაში, სწორედ ამას ამბობენ, რომ შეუძლებელია, რომ სასულიერო იყო პირს ცელიბატის კანონით და გამომდინარე ყოლობა ოჯახი, ან ყოლობა თუნდაც ოფიციალურად და ისე თავისუფლება არ მომხდარიყო კოცონზე, კუდა მეუღლე ყოლობა შვილი, მაგრამ მე კიდევ თქვენ უნდა გითხრათ, რომ ეს ის პერიოდია, 282 წელი, მე-9 საუკუნეა, ძალიან რთული და გაუგებარი დროა ეს ის პერიოდია, როდესაც იწყება სწორედ ეს იერუსალიმისკენ ჯვაროსნული გაშვების მზადება და ეს სარაცინებიც ძალას იკრებენ და მუდმივად აი ეს ძალიან ესეთი საინტერესო, მაგრამ რთულად ასახსნელი პერიოდია, ყველაფერი ხდებოდა ამ დროს, ამიტომაც ესეც არ არის გამორიცხული. მოდი დაუბრუნოთ კვლავ აგნესას, მე გითხარით, რომ მალე დაუბრუნდა გოგონა, გადაცოლე გოგონას შობას გადა
გადაყდება იგი დარჩა მამასთან და მამას მამა მაინც განაგზავნა თავის საქმიანობას ანუ ქადაგებას მას დაყოლა ეს გოგონა ყოლა და სხვა შეიძლება ძალიან რთული ბუნებში დაიედა როგორც ვთქვა ბუნებრივ ბუნებში იქ სადაც აგრესია იყო ძლიერი მაგრამ მამა იმდენად იყო მოწაბინებული რომ ძალიან ნიჭიერი და კარგი ორატორი იყო თვითონ ანალიზას მამა და შემდგომში გაიგო რომ აგრესესაც ქონია ამისი ნიჭი ის არაერთხელ მოუგია მას პატარა ბავშვს ძალიან დიდ ადამიანებთან ესეთი რაღაცა დოგმატური დავა და ყოველ შემთხვევაში 8 წლის ასაკში მან უკვე გამოავლინა ეს არაჩვეულებრივი დროისათვის გაუგონარი გონიერება მახსოვრება და თავი ეს ბავშვებიდან იყო დაჯილდოებული ორატორი ნიჭი და პუბლიკის მართვის არაჩვეულებრივი უნარით მისი ხმის სტენდრის საუბრის მანერა ძალიან დიდი ციტატების ზეპირად მოყვანა რომელსაც მამა აწერა კითხვა იცოდა ბუნებრივი აწერა კითხვის ცოდნა მაშინ ბუნება იყო ის ატყობდა საზოგადოებას როგორც საფუძველს ეს საუბრობდა ეს პატარა იონაზე ლაპარაკი აგნესეზე ფოსტორი ბევის კაფრინის ხმას კი ისმოდა და ამის გამიღებული ცოდნისა და ესეთი ბუნებრივი ნიჭის წყალობით ის მისიონერის ქალიშვილიდან თავად გადაიქცა როგორც მითხარით იმ დროის საუკეთესო მქადაგებად ერთ-ერთი ვერსიის თანახმად უკვე 8 წლის ასაკში მას მამაკაცი ჩაეცვა მამაკაცის სამოსი იმისთვის რომ რაღაცნაირად თავი აერიდებინ მამაკაცების ყურადღება და ზედმეტად რაღაც მამასთვის პრობლემა არ შეექმნათ და უკვე რაღაცნაირად ამ მამაკაცის სამოს ამ ბიჭის სამოში ის გადიოდა რამეთუ გოგოს გადაგებას ნაკლებად მოისმენდნენ ეს მაინც ეს გენერული თანასწორობა როგორც ამბობენ იყო იმ პერიოდში დარღვეული რბილად რომ თქვა და როდესაც მას შეუსრულდა 14 წელი ერთ-ერთი ქადაგების დროს როდესაც მამის მეტად ტალანაში შევიდა და ეს თავმა საქსონელებმა მას აუტახი ჩხუბი საბოლოოდ და ჯამში თავი გაუტეხეს ის გარდაიცვალა და დაუბლებული გოგონა რჩება მარტო და ხვდება რომ მარტო მამის მხარდაჭერის გარეშე ღვთისმსახურის ქადაგება შესაძლებელი იქნებოდა მხოლოდ ამ შემთხვევაში თუ ის რეალურად გადაიქცეოდა მამაკაცად გადაქცევას მიარგულისმებ და სქესის შესვლა ამბობ სამოს რა თქმა უნდა გარეგნულ პირს და თქვა არა შინაარსობრივად და ასე გახდა სწორედ ჩემი აგნესა იონა ლანგულა მე კიდევ ვთქვამ რომ ეს მასალა რომელსაც თქვენ ახლა ეცნობით კლოვარებმა მიაკვლის ძალიან ახლა ხაზზე აიყნება დაახლოებით მე-12-13 საუკუნის ჟანგთამწერელი ბერების ისტორიას რომელზეც მოგვიანებით მოგახსენებ და მე თუმცელებით მდავაროთ ხობის რიტმს მან ფაქტობრივად იმით რომ გადაიცვა მამაკაცის სამოსი და გარეგნულად გადაიცვა მამაკაცო ორი კუთხილი დაჭირა თუ შეიძლება ასე ვთქვას პირველი მან თავი დაიცვა მამაკაცების თანდასხმისაგან და მეორე პირველში ამით მას მიეცა საშუალება გაეგრძელებინა მამის საქმე და რა თქმა უნდა მიიღო განათლება რომელიც იმ პერიოდში ქალისთვის ფაქტობრივად მიუწვდომელი იყო თუმცა მაინც ძველი საქმეა რომელიც გვა გოგონას თავისი სქესის მალვა ეს გადაჩენის ინსტინქტი იყო თუ მაგალითად მისიონერული საქმეების ადგილება და წმენის სიმტკიცე რომელსაც ის სხვადასხვაგვარად უკვე როგორც თუ ამ ვერსიას დაუჯერებთ რა თქმა უნდა პაპის ტანზე აღზევების შემდეგაც ავლენდა ახსი აღმოჩნდა იონა ბენედიქტელების მამაკაცების მონასტერში სადაც მამიღო იმ დროისათვის საუკეთესო განათლება და სხვადასხვა თავისი ესეთი საუბრის მანერითა და სხვა შეიძლება ძალიან ამაზივი გარეგნებისაც იყო როგორც ამბობენ იქ მიიღო მან თეოლოგიაში და ფილოსოფიაში ძალიან დიდი ცოდნა მან დაიმსახურა საძმოს დიდი სიმპათია რა თქმა უნდა საძმოს წინამძღვრის პირველ რიგში და დაინიშნა მონასტრის ბიბლიოთეკის მეცნიერად ეს უბრალოდ არ ხდებოდა ამისთვის საკმაოდ დიდი ტესტი უნდა გაეღოთ ადამიანებს რომ მოხდარ იყო ბიბლიოთეკის საცავში სადაც სხვადასხვა წიგნებთან და სხვადასხვა წიგნები იყო ისეთი რომ ის აგეთქვაც მხოლოდ მომზადებული ადამიანს შეეძლო რა თქმა უნდა და ამიტომაც ეს ამ შეიძლება ითქვას რომ მან აი ამითი თუნდაც ისიც კი საკმარისია მისი პიროვნული თვისებების დანიჭერების ხაზგასასმელად რომ ის გახდა ამ მონასტრის ბიბლიოთეკის მცველი და რა თქმა უნდა მისი ერთ-ერთი მას ძირითად დროს ის იკატარებდა უმეტეს დროს თავისი გონიერებისა და ნიჭის წყალობით მან უმალავითვის ეს ბიბლიოთეკაში არსებული ყველა მანუსკრიპტების იბნი და ყველაზე გამორჩეული ბინადარი გახდა მონასტრის შეიძლება ითქვას
და მასე ალაპარაკდა ნუ მაშინდელი ყოლა მთელი საქსონია ამით ამბობენ აი ქარო ერთი ახალგაზრდა ბერი რომელიც ამ გამზე კითხვაზე მოიპასუხა და მოკლედ ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობდა ესე ვერ ვიტყვი ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ისინი ვინც ამ მონასტერში ერთხელაც სტუმრობდა ის სტუმრობდა ყოველთვის თვაში ხდებოდა ეს ჯერ ისეთი გადაგმოთ ლამაზი ახალგაზრდა ბერი და მეორე მხრივ უაგრესად განახლებული და ყოველთვის ასე მშვიდად მილია და მანამ სანამ აი ამ ფუბის მონასტრის პრიორმა ბენედიქტე საძმოს გაუგზავნა 18 წლის ბერი მოსახელის არის ერთ-ერთ ხელნაწერში მოხსენებული ფანანსიუსი თუმცა ამბობენ სახელი არ არის მე მოგვიანებით დაამატეს გადამწერებლან რამიშნობა ყოველ შემთხვევაში 18 წლის ბერი მოვიდა მონასტერში სადაც იმყოფებოდა იოანა ლანგულა და მისი მთავარი დანიშნულება იყო მანუსკრიპტების კოპირება რომელიღაცა ერთადი მანუსკრიპტის კოპირება ნუ ასე მოხდა ფრამაციუსისა და ბიბლიოთეკის მცველის იოანას დაახლოება იოანა აგნესას შეუყვარდეს ახალგაზრდა მამაკაცი მაშინ ის იყო 16 წლის ის კიდე 18 წლის ის როგორც ამბობენ დიდხანს უწოდა წინააღმდეგობას მოწყობილებებსა და უნებას მაგრამ საბოლოო ჯამში აგნესა ვერ მოირია ამ თავის გზნობებს მან გადაწყვიტა თვითონ წარემართა თავისი ბედი და როგორც არსებობს მონაცემები რომ ის ღამით ეწვია თავის რჩეულს პირდაპირ აღსნა სიყვარული და როცა სამოსი გაიხადა რა თქმა უნდა ბერი მიხვდა რომ ეს კაცული კი არა ქალბატონია მოატყობა ახალგაზრდა ბიჭმა მაშინ პირველად ნახაში შველი ახალგაზრდა გუგუნა მაშინ რომელიც კითხა 16 წლის იყო რა თქმა უნდა არ დარჩა გუგრული ამ სილამაზის მიმართ და მოხდა ის რაც იყო მოსახდენი და მათ ურთიერთობა საკმაოდ დიდი ხალი გრძელდებოდა როგორც აი სამთავრობლენი ამბობენ ძალიან საკმაოდ საკმაოდ ლამაზი და რომანტიული ურთიერთობა ჰქონდათ ისინი ერთმანეთს ხვდებოდნენ დღისით ანუ არაიდებოდნენ აი ეს რაღაცა მუდმივად მიმიყურადღებას რომლებიც ყოველთვის იყო რა თქმა უნდა ესეთი ურთიერთობა ამ ორი ახალგაზრდა ლამაზი ფერისა ხო ბჭყალებში ერთ-ერთი რაიც იყო ქალბატონი რა თქმა უნდა არ დაჩებოდა უყურადღებოდ ეს არ გამოიწერა სოციალურ მონასტრის წინამძღვარს რომელიც რომელიც აი ამ ორი მეგობრის ესეთ ბჭყალებში მეგობრებაში სობინისტური ცობის ნიშნებიც აღმოაჩინა თითქოს ამიტომ მასზე დაწესდა 24 საათიანი თვალთვალი და ნუ რა თქმა უნდა მიუჩინეს ადამიანის სპეციალურად რომელიც მათ თვალთვალებდა როგორც გითხარით ისინი მიუხვდა პირდაპირ აშკარად არა მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმდენად იყვნენ ერთმანეთ დაკაცებულები როგორც ამბობენ იმდენად ძალიან ლამაზი საზღვარი ურთიერთობა ჰქონდათ რომ გამდახალ ხშირად სიფრთხილესაც კი აი სიფრთხილე ავიწყდებოდათ და ძალიან მალე 24 წლის თვალთვალის დანიშნვის შემდეგ ცხადი გახდა აი ვინც იყო მიჩენილი ის მსტოვარი ათვალიერი და ცხადი გახდა რომ ეს ბიჭი კი არა გოგოა ეს კი საკმაოდ უფრო გაცილებით დიდი ბრალდება იყო ვიდრე მამათმალობა დროს რამე თუ ამ შემთხვევაში იოანას კოცონზე დაცვა არასწორებდა ისე როგორც არასწორებდა კოცონზე დაცვა მასთან ერთად ასე ურთიერთობაში გამოჭერილ შეიძლება ერთ ხელში ბერს ამიტომაც შეყვარებული წყვილი რაღაცნაირად ისე არც დაფიქრებულათ ან პატარები არიან ხო 18 წლის და 16 წლის წარმოიდგინეთ მათ უცებ გადაწყვიტეს მოშორებულან ამ მონასტერსაც ის მეცნენ წავიდნენ ინგლისში სადაც მათ 2 წელი გაატარეს და ინგლისი აი ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყვნენ როგორც ესა წყარო გვევლინება ანუ მათ არ ქონდათ აქ უკვე იოანამ გადაიცვა უკვე ანუ მათ ისინი ჩავიდნენ ინგლისში როგორც ჩვეულებრივი წყვილი მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში მოხდა ისე რომ ისინი მიხვდნენ რომ საჩო საბადებლის შოვნა შეიძლებელი იყო ერთადერთი რაც იოანას შეეძლო ის იყო ლაპარაკი და დებატებში ჩართვა და ამით შეიძლებოდა ფულის შოვნა ამიტომ მან კვლავ ჩაიცვა მამაკაცის სამოსი და ისინი ერთად ჩაფრინდნენ ისინი ერთად უკვე გამგზავნეს საფრანგეთში სადაც უკვე იწყება ამ ურთიერთობისა და ამ ისტორიის კიდევ ერთი საინტერესო ეტაპი რომელზეც ჩვენ შევაჩერებთ ხანს ყურადღებას უკვე საინფორმაციო გამოშვების შემდეგ თუმცა მოდით კიდევ ერთხელ დავუთმოთ ჩვენ მუსიკალურ ჯგუფს კულოშაგერი რომელიც დღეს ჩვენ გვეხმარება რაღაცა მუსიკალური ფონის შესაქმნელად შემდეგ კი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ კი კვლავ დავბრუნოთ ამ საინტერესო ისტორიას ფიქრობ რადიომედის პირდაპირ ეთერში